გარეჯის უდაბნოს მონასტრის ტერიტორიაზე აზერბაიჯანელი მესაზღვრეები ისევ დრონან აზერბაიჯანელებს გარეჯის უდაბნოს მონასტრის ტერიტორია დაახლოებით 2 კვირის წინ უნდა დაეტოვებინათ. გარეჯის კომპლექსთან დაკავშირებით აზერბაიჯანულმა და ქართულმა მხარეებმა შეთანხმებას 20 მაისს მიაღწიეს. მაშინ შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური სამსახურის უფროსმა შოთაუტიაშვილმა განაცხადა, რომ ჩიჭადუში საქართველოსა და აზერბაიჯანის პრეზიდენტების შეხვედრისას პირველმა პირებმა ამ საკითხის მოგვარება სასაზღვრო უწყებების ხელმძღვანელებს დაავალეს. მისივე ინფორმაციით გაიმართა ასევე შეხვედრა საქართველოს სასაზღვრო პოლიციის ხელმძღვანელ ზაზა გოგავასა და მის აზერბაიჯანელ კოლეგას შორის. ისინი შეთანხმდნენ, რომ სამონასტრო კომპლექსის მთელ ტერიტორიაზე, როგორც საქართველოს მოქალაქეებს, ისე უცხოელ ტურისტებს დაუპირველებლად შეუშვებდნენ. დავით გარეჯში იმყოფება ჩვენი გადამღები ჯგუფი სატელეფონო ხაზზე, თორნიტე კვერენჩხელაძე. თორნიტე, გამარჯობა. რა ვითარება არის დავით გარეჯის ტერიტორიაზე უშუალოდ ამ მომენტისთვის? მოგესალმები სოფო, ჩვენ რამდენიმე წუთია რაც დავით გარეჯის ტერიტორიაზე შევედით და ვიმყოფებით. ჩვენ გავესაუბრეთ უდაბნოს ლავრის წინამძღვარს, არქიმანდრიტ ილარიონს და როგორც ის ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, ვითარება დავით გარეჯში არ შეცვლილა. აზერბაიჯანელი მესაზღვრეები კვლავ დგანან იმ ტერიტორიაზე, თუმცა გადაადგილება უცხოელ ტურისტებს და ქართველ მომლოცველებს არ ეგრძალებათ და მას თავისუფლად შეუძლიათ გადაადგილება. თუმცა ამით ვითარება დავით გარეჯის უდაბნოს მონასტერში არ შეცვლილა და ყველა ელოდება სიტუაციის შეცვლას, როდესაც აზერბაიჯანელი მესაზღვრეები დატოვებენ აღნიშნულ ტერიტორიას. კიდევ ერთხელ შეგახსენებს, რომ 26 მაისს გადმოვიდნენ პირველად აზერბაიჯანელი მესაზღვრეები უდაბნოს მონასტრის ტერიტორიაზე და ისინი იმ დროისთვის უგზავნიდნენ გადაადგილებას უცხოელ ტურისტებს და ასევე ქართველ მომლოცველებს. თუმცა კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ამ მომენტისთვის უდაბნოს მონასტერში სიტუაცია არ შეცვლილა, მიუხედავად იმისა, რომ გადაადგილება არ ეგრძალებათ მომლოცველებს და ვიზიტორებს, მაინც დგანან აზერბაიჯანელი მესაზღვრეები და არაპირებენ ტერიტორიის დატოვებას. ჩვენ რამდენიმე წუთში ალბათ უფრო მოგვეცემა საშუალება, რომ ავიდეთ და ადგილზე ვნახოთ ის ბილიკი, სადაც აზერბაიჯანელი მესაზღვრეები დგანან. ჩვენ რამდენიმე წუთია მხოლოდ, რაც მონასტერში მოვედისა მხოლოდ ვარქიმანდრიტ ილარიონთან მოახერხეთ გასაუბრება. ჩვენ ადგილზე ავალთ და ბოლო ინფორმაციას შემდგომ გამოშვებებში მოგაძებთ. სოფო, თორნიტე, რამე ინციდენტს ხო არ ქონია ადრილი? ინციდენტის შესახებ არანაირი ინფორმაცია არ ვრცელდება აქ. უბრალოდ სიტუაცია არის იგივე, როგორიც იყო. აზერბაიჯანელი მესაზღვრეები დგანან ეგრეთწოდებულ პოსტზე, რომელსაც თვითონ ეძახიან პოსტს, იქედან გადაადგილებას, იქედან არაპირებენ ტერიტორიის დატოვებას. დიდი მადლობა, ეს იყო თორნიტე კვერენჩხელაძე. ჩვენ დავით გარეჯის თემას მომდევნო გამოშვებებშიც დაუბრუნდებით.